რომელია თქვენში პაპი? ეს ფრაზა თამაშიდან ქურდის ზონაში ალბათ ყველა ჩვენგანს სმენია. მეტიც სავარაუდოდ გითამაშიეთ კიდეც. ამ თამაშის წესების მიხედვით თუ ერთ სიტყვას არა ქურდულად ვიტყოდით, მაშინვე ირგვლივ მყოფი სხვა მოთამაშეები ჩვენს ცემას იწყებდნენ და თავის გადასარჩენად უზარმაზარი რთული სიტყვა ჰიდროელექტროსადგური სამჯერ უნდა წარმოგვეთქვა. ეს უბრალოდ თამაში იყო, თუმცა რა თქმა უნდა რაღაცის ზეგავლენით შექმნილი. ამობენ რომ ვერავინ გაიცნობს სახელმწიფოს, მანამ სანამ ის ამ ქვეყნის ციხეში არ მოხვდება ან არ ეცოდინება რა ხდება ციხეების შიგნით. სახელმწიფო არ უნდა შევაფასოთ იმით, თუ როგორ ექცევა ის თავის მაღალ ჩინოსნებს, არამედ ის უნდა შევაფასოთ იმით, თუ როგორ ექცევა თავის ხალხს, ყველაზე უბრალო და მათ შორის სამართლიანად დასჯილ მოქალაქეებსაც. რა ხდება დღეს ჩვენს ციხეებში? სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში პატიმრების სასტიკი მოპრობის გამო ერთხელ უკვე შევცვალეთ მთავრობა. თუმცა რა შეცვალა ამ ცვლილებამ ციხეებში? რატომ გვიყვება სახალხო დამცველი ციხეებში არსებულ კრიმინალურ იერარქიაზე და ვინ არიან ეგრეთ წოდებული მაყურებლები და პალაჟენცები? დროების ჟურნალისტი ანი არველაძე გვეტყვის, არის თუ არა კვლავ აქტუალური ქურდი ზონაში და რას გპასუხობს სახელმწიფო, ვინ არის მათში პაპი? ციხეებში არსებული რთული მდგომარეობა ახალი ამბავი არ არის. ყოფილი ხელისუფლების დროს, რომ სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ადამიანის უფლებები ირღვეოდა და ძალის გადამეტებას ჰქონდა ადგილი, ამის გამო მაშინდელმა მთავრობამ პასუხი აგო. ხელისუფლება შეიცვალა. რა შეიცვალა ციხეებში და რატომ მიგვითითებს სახალხო დამცველის აპარატი იმაზე, რომ შეიძლება ადამიანის უფლებები აქ კიდევ ირღვეოდეს? არსებულმა კრიმინალურმა სუბკულტურამ შექმნა ის გარემო, რომ პატიმრობის დაახლოებით ნახევარი არ საუბრობს, არ აქვს კონტაქტი გარეშე უწყებებთან იმათ შესაძლო პრობლემებთან დაკავშირებით. ამ პატიმრებს აქვს უამრავი პრობლემა დაწყებული ჯანმრთელობით, დამთავრებული ყოფითი ყოველდღიური საკითხებით, მაგრამ ეს პატიმრები ამის შესახებ არ საუბრობენ, მათ აკრძალული აქვთ ამის შესახებ და ეს არის სწორედ იმ საგანგაშო მოქმედების აუცილებლობის საფუძველი, რომლის გამოც ჩვენ საჯარო განცხადება და საჯარო პოზიციონირება გვაქვს ამ ეტაპზე. ეგრეთ წოდებული კრიმინალური სუბკულტურა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში პატიმართა თვითმმართველობის ფორმაა. ჯერ კიდევ სტალინის მმართველობის დროს შემოღებული იდეოლოგია ციხეებში კრიმინალური საძმოების დომინირებას და ამ საძმოების მეშვეობით სიტუაციის გაკონტროლებას გულისხმობს. კრიმინალურ საძმოს სათავეში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი უდგას, რომელსაც სხვა არაფორმალური კატეგორიები ექვემდებარება, მაგალითად პალაჟენეცები და მაყურებლები. დიდი ზონის დაწესებულებში, ეგრეთ წოდებულ ზონებში, კრიმინალ სუბკულტურის გავლენა არის საკმაოდ მძლავრი და ეს ჯგუფები, არაფორმალური ჯგუფები ახდენენ გავლენას დაწესებულების ფუნქციონირების სხვადასხვა სეგმენტზე, ანუ დაწესებულ პატრონების მიღება, განთავსება, გასაჩირების მექანიზმი, კონფლიქტების მოგვარება და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად დიდწილად მათ შეთავსებული აქვთ ის ფუნქცია, რაც რეალურ ადმინისტრაციის ფუნქციას უნდა წარმოადგენდეს. და აქ უკვე ჩდება სერიოზული ეჭვი და იქაც რესპონდენტები საუბრობენ, ეგ არის ერთგვარი გარიგება ადმინისტრაციასა და გარკვეულ ჯგუფებს შორის. კრიმინალური ეს არაფორმალური ჯგუფები უზრუნველყოფენ გარკვეულ წესრიგს, უსაფრთხოებას შიგნით, ანუ ადმინისტრაციის რაღაც ფუნქციებს ითავსებენ და სამაგიეროდ რაღაცა პრივილეგიებს იღებენ ადმინისტრაციისგან. ციხეებში კრიმინალური სუბკულტურის არსებობაზე ყოფილი პატიმრები და სასჯელ აღსრულების ყოფილი თანამშრომლები საუბრობენ. ბლის კანონი აქვს, ვინც უფრო ძლიერია, ვისაც უფრო მეტი ნაცნობობა აქვს, ვისაც უფრო მეტი პატრონი ხავს, ჩვეულებრივად ის უფრო მაღალ საფეხურზე დგება და იმას უფრო მეტი, რო ვთქვათ, კეთილდღეობა აქვს. პირდაპირი კავშირი აქვს პალაჟენეთს ტელეფონით ქურთთან, რა თქმა უნდა ადმინისტრაციის ნებართვით. და ამიტომ ადმინისტრაციაში ეგ ყველაზე მაღალი იერარქიაა. მე არის მთლიანი მაყურებლები. ოღონდ ეს დაპირისპირებულობას არ გულისხმობს. კომფორტისთვისაა ესეთი დაყოფა რეგიონების მიხედვით. კამერის მაყურებლებიც არიან, ოღონდ ეგენი ძალიან ქვე ტიპები არიან. და თამაშების მაყურებლებიც არიან. კიდევ არიან დაჩკების მაყურებლები. რას ნიშნავს ციხეში იერარქიული დაყოფა?
მთავარი მაყურებელი ანუ პალაჟენეცი ის პიროვნება, რომელიც იერარქიის სათავეში დგას. ქვედა საფეხურები ზონებადაა დაყოფილი და ყველა ზონას თავისი მაყურებელი ხავს. მაგალითად შეიძლება იყოს იმერლების, კახელების, ან თუნდაც სხვა რელიგიური აღმსარებლობის პატიმრების მაყურებელი. შემდეგ საფეხურზე არიან სხვადასხვა ზედმეტსახელით ცნობილი შესაბამისი სტატუსის პატიმრები, რომლებიც ამ კრიმინალური სუბკულტურის ცირკულირებას ეხმარება. სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში არსებულ ამ კრიმინალური იერარქიის არსებობაზე მიუთითებს წამების, სასტიკი და არაადამიანური მოპყრობისა და სასჯელის პრევენციის ევროპული კომიტეტის დასკვნებით. 2019 წელს ევროპულმა კომიტეტმა ამ თემას კიდევ უფრო დიდი ყურადღება დაუთმო და აღნიშნეს, რომ იერარქიის ზეგავლენით ქსნის პენიტენციურ დაწესებულებაში პატიმრები ერიდებოდნენ და შეიძლება ითქვას ეშინოდათ კიდეც კომიტეტის წევრებთან გასაუბრება. ასევე დასკვნაში აღნიშნული იყო, რომ ეგრეთ წოდებული ლიდერების საკნები ფაქტობრივად მდიდრულ ულად იყო მოწყობილი და ისინი სხვა პატიმრებთან შედარებით უკეთეს პირობებში ცხოვრობდნენ. მსგავს სიტუაციაზე საუბრობენ სახალხო დამცველის აპარატშიც. ინფორმაციები, რომლებიც ჩვენ მივიღეთ სხვადასხვა წყაროებიდან, ჩვენ ადგილზე გადავამოწმეთ, შევისწავლეთ საკნები, ვნახეთ, რამდენად კეთილმოწყობილი იყო, რამდენად ჰქონდათ მათ შესაბამისი ტელევიზორები და სხვა, ისე ვთქვათ, გაუნჯობესებული ინფრასტრუქტურა, რაც შეიძლება სხვა პატიმრებს არ ჰქონდა და სრულიად დაემთხვა მონაყოლი საკან-საკან, სადაც გითხრეს, რომ კონკრეტული პირი იყო ეგრეთ წოდებული პალაჟენეცი, კონკრეტული პირი იყო მაყურებელი, ყველაფერი ზუსტად დაემთხვა და ყველაფერი იყო თვალშისაცემი და მარტივად მისახვედრი, რომ იქ, ისე ვთქვათ, განსაკუთრებული გავლენების მქონე პირი იშდა, ისე ვთქვათ, იმ კონკრეტულ საკანთან მოწიწებით მოსიარულე სხვა პატიმრები, იქ არსებული სრული, ესე ვთქვათ, კარგი პირობები, კარგი ტექნიკა, სრულიად გვაფიქრებიდებოდეთ, რომ იქ გამორჩეული ავტორიტეტის ადამიანი უნდა ყოფილიყო ციხეში. რაღაც ნივთები, რაც შეიძლება ოფიციალურად ამანათით არ დაიშვება, თუმცა იქ არის რაღაც გარკვეული კატეგორია, რომელსაც ეს ნივთები, რა თქმა უნდა, ისე ადმინისტრაციის ფაქტიურად ნებართვით ეძლევათ. და ეს ყველაფერს იღებენ იმისთვის, რომ იყოს სიჩუმე, იყოს სიცხნარე, არავინ იჩივლოს. საპატიმროებში მსგავსი არაფორმალური დაყოფა იწვევს აგრესიას. პატიმართა გარკვეული ნაწილი, რომელიც პრივილეგირებულ მდგომარეობაშია, შეიძლება ითქვას, რომ სხვა პატიმრებს ჩაგრავს. მსგავსი სიტუაცია ხშირ შემთხვევაში პატიმრებს შორის ძალადობრივ ქმედებას იწვევს. გეგუთის ღია დაწესებულებაში, მაგალითად პარტენაძე ადმინისტრაციის რო იყვიან დაუდევრობით, მოდი ჭალებში ვიყვი სამწუხაროდ, მოხდა ამ ადამიანის გარდაცვალება, ხო? ანუ ეგრეთ წოდებული კრიმინალური წარმომავლობის ხალხი მიერ მოხდა ამ ადამიანის საგანში ანგარიშწორება, რამაც მისი სიკვდილი გამოიწვია, გარდაცვალება უბრალოდ. ეს ყველა სუდ ვარიანტს გეუბნებით. ყველაზე კაი ვარიანტს ის ადამიანი, რამდენად ჩემს ცნობილია, ეს ადამიანი რაღაც გარკვეულ მოთხოვნას არ დაემორჩილა და ამან გამოიწვია, ანუ დასაჯეს ეს ადამიანი, მივხვდით, უბრალოდ იცით როგორი ხმები დადის, რომ ნუ ზედმეტი მოუვიდათ რა ბიჭებს, მაგრამ ნუ დასაჯელი იყო. შემთხვევა, რომელზეც ჩვენი რესპონდენტი საუბრობს, 2013-2014 წლებში გეგუთის ციხეში მომხდარ ფაქტებს აღწერს. მაშინ გავრცელდა ამბავი, რომ პატიმარი კიბეზე დაგორდა და ეს გახდა მისი გარდაცვალების მიზეზი. თუმცა როგორც შემდეგ გაირკვა, მაშინდელი ციხის უსაფრთხოების განყოფილების უფროსსა და პატიმარს შორის შელაპარაკება მოხდა, რის შემდეგაც განყოფილების უფროსმა სხვა პატიმარს სთხოვა საქმის გარჩევა, რაც საბოლოოდ პატიმრებს შორის დაპირისპირებაში გადაიზარდა და 24 წლის კაცი იმსხვერპლა. მაშინ სასჯელ აღსრულებისა და პროპაციის მინისტრის სოზარ სუპარი იყო, რომელმაც პოსტი მალევე შეიცვალა და დღეს უკვე საქართველოს პარლამენტში რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტის თავმჯდომარეა. ამავე პერიოდში სახალხო დამცველის აპარატი ავრცელებდა განცხადებებს ციხეში არსებულ რთულ ვითარებაზე. ბოლო ერთი წლის განმავლობაში გეგუთის ნომერ 14 დაწესებულებაში უკვე მეორედ დაფიქსირდა ფიზიკური ძალადობის გამო მშავრდებულის გარდაცვალების ფაქტი, რაც ამ დაწესებულებაში მოთავსებული პატიმრების პირად უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე მიუთითებს. საქართველოს სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ 2014 წლის 4 მარტს, დაახლოებით ღამის 3-ის ნახევარზე, გეგუთის ნომერ 14 დაწესებულებაში 6 ადგილიან საკანში, სადაც 5 მსჯავრდებული იმყოფებოდა პატიმრებს შორის დაპირისპირება მოხდა, რაც ერთ-ერთი მსჯავრდებულის გარდაცვალებით დასრულდა. აღნიშნულ ფაქტს ადგილზე სწავლობენ სახალხო დამცველის წარმომადგენლები. სახალხო დამცველის აპარატი ამას ჯერ კიდევ წლების წინ აცხადებდა. რა ხდება დღეს?
ძალიან ხშირად პატიმრები ჩვენთან ჩვენ მოგმართავენ სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით. ჩვენ სწორედ ამის გამო საქართველოს პარლამენტს ორი წლის წინ მთხოვეთ, ამდენჯერმე მთხოვეთ, რომ მათ ჩვენი მანდატი გაეზარდათ, რომ ჩვენ ფიზიკურად ბევრი საქმე გქონოდა უფრო მეტად, მაგრამ საქართველოს პარლამენტმა ამის შესაძლებლობა და საშუალება არ მოგცა. წარმოგიდგენთ საქართველოს სახალხო დამცველის საგანგებო განცხადებას პრეზიდენტურ დაწესებულებებში შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით. 2020 წლის 31 ოქტომბერს მოვისმინეთ სახალხო დამცველის განცხადება, რომელიც მიუთითებდა, რომ ქსნის ნომერ 15-ე სასჯელ ახსრულების დაწესებულებაში ადგილი ჰქონდა სახალხო დამცველის წარმომადგენლის შეურაცხყოფას. ეს სახალხო დამცველის საქმიანობისთვის ხელის შეშლის პირველი ფაქტი არ ყოფილა. ჩვენ თუ გადავხედავთ აი ბოლო პერიოდს და მთლიანად მოვლენებს, რომლებიც დაკავშირებულია ამ პრობლემასთან, იგივე სახალხო დამცველის ანგარიშის წარდგენას პარლამენტში, მის ასე ვთქვათ, შეხლა შემოხლას იუსტიციის მაშინდელ მინისტრ თეა წულუკიანთან, ამის შემდგომ პერიოდს, როდესაც სახალხო დამცველი სულ მიუთითებდა, რომ სიტუაცია რთულია. ბოლოს მივედით იქამდე, რომ გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, რაღაცა ძალიან დალპა და შესაბამისად სახალხო დამცველი უკვე ამბობს იმას, რომ ფაქტიურად ზოგდაწესებულებებში მის თანამშრომლებს აღარ დაედგომებათ. ეს არის უპრეცედენტო, სიმართლე გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ შეხება მქონია რამდენიმე ათეული ქვეყნის მსგავს მექანიზმთან, რომელიც არსებობს სახალხო დამცველთან თუ მის გარეთ, ესეთი რამ არ გამიგია. ეს ყველაფერი გავს ძალიან კარგად ორკესტრირებულ შეტევას, თავდასხმას სახალხო დამცველზე და მის უფლებამოსილებას. ციხეებში კრიმინალური სუბკულტურა მართლაც ასეთი სიმძაფრით გამოიხატება, რატომ არაფერს აკეთებს ადმინისტრაცია? და თუ ადმინისტრაციაც ამ ყოლაფრის ნაწილია, რატომ არაფერს აკეთებს სახელმწიფო? ჩვენ ამის შესახებ ინფორმაცია მიწოდებული გვაქვს ყველა სახელმწიფო უწყებისთვის, ვისაც ამაზე რეაგირება შეუძლია. მივაწოდეთ ეს ჩვენი ანგარიში, ისევე როგორც დამატებითი ინფორმაცია გენერალურ პროკურატურას. ჰქონდა შესაბამის სამართალდამცავ უწყებებთან კომუნიკაცია პირადი შეხვედრებით. ამეთ რეაგირება არ ყოფილა არანაირი. ის არსებული მდგომარეობა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, ისევე როგორც არსებული გამოწვევებიც ხეს ჩვენ გვაფიქრებინოს, რომ რეალურად ეს კრიმინალური სუბკულტურა არის ადმინისტრაციის ხელში პატიმრების მართვის მოდელი. დღესდღეობით ციხეებში შექმნილია ეგრეთ წოდებული მოჩვენებითი წესრიგი და ამ მოჩვენებით წესრიგს სწორედ უზრუნველყოფენ ეგრეთ წოდებული კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებული მაყურებლები. სახალხო დამცველის მიერ გავრცელებული განცხადების შემდეგ ტელეკომპანია იმედზე გასულ სიუჟეტში გვიმტკიცებენ, რომ პატიმრებმა საკუთარი ენთუზიაზმით დაურეკეს და ჟურნალისტს უამბეს, რომ ციხეში არანაირი მაყურებლები არ არიან და სახალხო დამცველი ტყუის. ჩავწეროთ ხმა ინტერვიუს სახით, რომ აიგრე როგორც სახალხო დამცველი აღიქვირებს, ესე არ არის. ანგარიში აკვირდებენ, რომ არიან მაყურებლები, ამ მაყურებლების ხელად მაგარ რამა დღე 21 საუკუნეა ყველაფერს ის პატიმრები, რომლებიც სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებზე თავდასხმას ახორციელებდნენ, ერთის მხრივ შეიძლება იყვნენ ის პატიმრები, რომლებიც არიან მაყურებლები და მათ კონკრეტული სტატუსი აქვთ. მეორე მხრივ ნაწილი მათგანი მსხვერპლიც შეიძლება იყოს, იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეულ პატიმრებს აიძულებენ, რომ მათ გააკეთონ, თუნდაც აგრესია ქონდათ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებთან. თეორიულად რო დაუშვათ, შეუძლებელია ვიღაცას არ უნდოდეს მათ სასარგებლოდ, მათ ინტერესებით სასარგებლოდ მომუშავე პირის იქ არ შესვლა. მათ შეიძლება უფრო უნდოდეთ, რომ უფრო ხშირად ვიაროთ პირიქით. ნებისმიერ შემთხვევაში ერთადერთი, ვისაც შეიძლება აწყობდეს ის, რომ ჩვენ იქ არ ვიაროთ ხშირად, არის ბუნებრივი ადმინისტრაცია, არის ის, ასე ვთქვათ, სპეციალური პენიტენციური სამსახური და ბუნებრივია სწორედ ეს, ასე ვთქვათ, იმ ფიქრის საშუალებას გვაძლევს, რომ ვთქვათ, რომ ასე ვთქვათ, ეს მესიჯები, ეს გზავნილები ბუნებრივია ადმინისტრაციიდან მომდინარეობს და რაც ბუნებრივია ხორციელდება და შესაძლო კრიმინალური სუბკულტურის წარმომადგენლების პატიმრების ენით. ამას ის ცემატება და ყველა მაჩვენა, რომ და მე ფიქრობ, ეს არის ყველაზე არასწორი მიდგომა სამინისტროს მხრიდან, რომ სამინისტრო თხოვს ადგილობრივ ადმინისტრაციას, რომ ნებისმიერ ფასად შეინარჩუნოს სიმშვიდე და რეალურ ბერკეტებს არ აძლევს. ეტუ არცაც შევარი გაიგზავნოს არც ანუ პირდაპირ რეუნება და აქედან გამომდინარე ფაქტობრივად ჩემი შეფასებით ახალისებენ, რომ რეალურად ვინენა სხვა ბერკეტი ინსტრუმენტი არ აქვს ა პატიმრების გამოყენებით მოახერხონ დაწესებულების მართვა. და ამ პროცესში ამ კრიმინალურ ჯგუფებს და ელემენტებს ჩართვა ხდება. ციხის თემაზე გვესაუბრა პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე.
არცერთს გავს ფაქტს, რომ სადმე ვინმე სადმე შევიდა და ნახა მაგალითად ის ფაქტები, რომელსაც თქვენ თითქოს და ამბობთ, რომ არის სადღაც რაღაცა ფაქტები, მსგავს რამს ადგილი არ აქვს ნამდვილად. არსა და არაფერი მსგავსი არ ყოფილა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ტენდენციურობას, როდესაც მეკითხებით, ტენდენციურობა სწორედ ამაში გამოიხატება, რომ არ არის ის, რასაც თითქოს თილოს ვინმე რომ წარმოაჩინოს. ეს არის ნამდვილად ტენდენციურობა. ამას გულისხმობ ზუსტად ჩემ და სამწუხაროდ სახალხო დამცველის მხრიდან ზუსტად ამასთან გვაქვს საქმე. ჩემ და სამწუხაროდ. ანუ რო შევაჯამოთ ეს ყველაფერი, ადამიანის უფლებები ციხეში დაცულია? აბსოლუტურად. მთელი სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ პენიტენციურ დაწესებულებაში არც ერთი პატიმარის უფლება არ არის დარღვეული და უმაღლეს ნიშნულზე არის, ისეთ ნიშნულზე, რომელიც საქართველოს მთელი დამოუკიდებლობის პერიოდში არასოდეს არც ერთ დროს არ ყოფილა. მთელი სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ ამას. ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ სიუჟეტში ვისაუბრეთ და ნახეთ, არის თეა წულუკიანის მინისტრობის პერიოდი. ჩვენ, რა თქმა უნდა, ყოფილ იუსტიციის მინისტრთან გასაუბრება ვცადეთ. ქალბატონი თეა, თუ შეიძლება კონკრეტული იყოს? არა, მივდივარ. ქალბატონი თეა, თქვენი ადრე რა დაუყოს? ქალბატონი თეა, მე ნიშნით მუშაობაში. ქალბატონი თეა, თქვენი ადრე ციხეში პატიმრების უფლებები თუ არის დაცული? ნატო ჟურნალისტი, კამერა, რა ვიცი, რა გჭირს? ხო იდგა ქალბატონი თეა. იუსტიციის ყოფილი მინისტრი კითხვაზე პასუხს არ გვცემს, თუმცა ყოფილი სასჯელ აღსრულების დაწესებულების თანამშრომელი იმ ამბებს გვიყვება, რომელიც უპასუხოდ დარჩენილ კითხვას ნამდვილად პასუხობს. უფრო ჭკვიანური გზა ირჩეს, ხო? იფიქეს, ჩვენ რატო დავისვაროთ რაღაც ამ სიბინძურეში, რომ შეიძლება ვიღაცა დავსვაროთ. ფაქტიურად ისინი ხელებს წევენ, ამბობენ, ვიცი რა, მე ადამიანის უფლებებს ვიცი. ამ დროს ვიღაცას, სხვას, ეგრეთ წოდებულ კრიმინალს ეუბნებიან, რომ მიდი შენის დასაჯე, შენის. იყო ერთ-ერთი რუსთავის ერთ-ერთი დაწესებულებაში იყო ესეთი შემთხვევა, რომ ადამიანმა ფული ვერ ჩადო, ფული ვერ შეაგროვა ეს ფული და გამოდიოდა საჯელი, უმთავრდებოდა და თქვა, რომ ვიცი რა, მე გავალ და ყველას მოუყვები, რომ თქვენ აქ ბუს აგროვებთ და ადმინისტრაციაში აგაქვთ ეს თანხა. ეს შიგნა გამოსული ინფორმაციის გამო ეს ადამიანი მაყურებლებთან მთელი ღამე მაყურებლები ამ ადამიანზე ძალადობდნენ. ამაზე საქმის აღიძრა და ერთი იმ დაწესებულების რამდენიმე თანამშრომელი პასუხისგებლობაში მიიც. ეს თან მეგეოლებით განა ეხლანდელ ამბობს. ახალი მოსულები არიან თავრობაში ეს თავრობა. იხვით მთელი ღამე, ანუ მთელი ღამე ადამიანს ის ფსიქოლოგიური ციყვი იქ, იქ იყო ფიზიკური ანუ ზემოქმედებაც. თელი ღამი ადამიანი ყავდა და ეს სტრესში. ისეთ გომარეობაში იყო, რომ ადამიანი გამოსვლა აღარ უნდოდა გარეთ. პატრული გამოიძახეთ, რომ მეშინია გამოსვლა, რამე არ მიქნანო. ციხის გახმაურებულმა კადრებმა ერთხელ უკვე გადააყენა ხელისუფლება. თითქოს მაშინაც გარკვეული წარმოდგენა გქონდა თუ რა ხდებოდა შიგნით, მაგრამ დანაშაულის ვიზუალიზაციამ ეს ყველაფერი უფრო მკაფიო და მგრძნობიარე დახმარება გახადა, რაზეც საზოგადოებას შესაბამისი რეაქცია ჰქონდა. მაშინ სახელმწიფო პირდაპირ ძალადობდა პატიმრებზე. რა ხდება დღეს? გამოდის თუ არა სახელმწიფო სირაქლემას პოზიციაში მყოფი ძალა, რომელიც სხვისი ხელებით, მაგრამ მაინც ძალადობს? არის თუ არა ციხეში კრიმინალური სუბკულტურა, ანუ პატიმრების პატიმრებთან დაპირისპირება სახელმწიფოს პოლიტიკური სტრატეგია, რომლითაც მოჩვენებით სიმშვიდეს, ფაქტობრივად სხვების დაჩაგვრით და ადამიანის უფლებების დარღვევით ინარჩუნებს?